უპირველესობა მე მინდა მადლობა გადავხადო ჩვენს პოლიციას, რომელსაც ამ დღეების განმავლობაში გამოაჩინა უმაღლესი პროფესიონალიზმი, რომელსაც უზრუნველყო ერთის ხრი გამოხატვის თავისუფლების დაცვა და აქციაზე მყოფი მოქალაქეების უსაფრთხოება და ასევე უზრუნველყო, რომ ოდესაც ჩვენ ხედავდით რადიკალურ ჯგუფებს, რომლებიც ცდილობდნენ როგორც პოლიციის პროვოცირებას, ისე სხვადასხვა ძალადობრივ ქმედებებს, აქაც პროპორციული რეაგირება იყო და საზოგადოება მას ძალიან კარგად დაინახა. სწორედ ამიტომაც არის, რომ პოლიცია არის ერთ-ერთი წამყვანი დობის ხრივ საქართველოს საზოგადოებისგან. აქედან გამომდინარე, ყველას მოუწოდებს მომავალშიც, რომ პოლიციასთან ითანამშრომლოს და იქნება ყველაფერი უზრუნველყოფილი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა გადავხადო ჩვენს პოლიციელებს. რაც შეეხება კანონპროექტს, მე მგონი ამ დღეებმა დაგვანახა კიდევ ერთხელ საჭიროება ამ კანონისა. ამ აქციებმა თვითონ დაგვანახა ორგანიზატორებმა ამ აქციებისა, ამ აქციების ორგანიზატორების გაუმჭვირვალობამ, დღემდე არ ვიცით თუნდაც ის ტექნიკური აღჭურვილობა ვისი დაფინანსებული არის, ის ორგანიზაციები, ის NGO-ები, რომლებიც ამობდნენ, რომ იყვნენ ორგანიზატორები ამ აქციის, ვისგან არიან დაფინანსებული. ჩვენ ნახეთ გუშინ საბოლოო ჯამში, რაც ვინც არიან სინამდვილეში ამ აქციის ორგანიზატორები, ესე ნაციონალური მოძრაობა. ისინი იდგნენ ბოლოს ტრიბუნასთან და ისინი არიან საერთო ჯამში, ვინც არის სულის ჩამდგმელი ამგვარი, ამ ზოგადად აი ამ პროპაგანდისა, ამ კანონის წინააღმდეგ. შესაბამისად ყველაფერი კიდევ ერთხელ გახდა ნათელი, რომ NGO სექტორის ეს ნაწილი ფაქტობრივად გახდა ნაციონალური მოძრაობის ნაწილი. აქ უკვე ზღვარის წაშლაზე კი არ არის საუბარი, უბრალოდ გახდნენ ნაციონალური მოძრაობის ნაწილი. მათ შორის გუშინ ჩვენ ნახეთ, რომ NGO-ების მხრიდან იყო ულტიმატუმი წარმოდგენილი პარლამენტის მიმართ, ერთსაათიანი ვადაც კი დაგვითხვა ერთ-ერთი NGO-ს ხელმძღვანელმა, რომელიც დანიის და ნიდერლანდების საელჩოდან ფინანსდება. ამიტომ მე მგონი ამ საელჩოებმაც უნდა დააფიქსირონ თავის პოზიცია. ერთი, რომ ეს არის მიზანი მათი დაფინანსებისა, ამ NGO-ს დაფინანსებისა, რომ ულტიმატუმები წამოუყენონ ქართველი ხალხის წარმომადგენლობით ორგანოს, რა კანონი მიიღოს, რა კანონი არ მიიღოს. და არა მხოლოდ ეს თქვას, არამედ ერთსაათიანი ვადა მისცეს, მაშინ როდესაც ხალხი არის შეკრებილი და ამითი მოახდინოს ინსპირირება რაღაც ქმედებებს. ეს ვადა რო გავიდა იგივე NGO-ს ხელმძღვანელმა, რომელიც დანიის და ნიდერლანდების საელჩოებიდან ფინანსდება, აქციის მონაწილეს მოუწოდა გადაადგილება კანცელარიისკენ და ამით ფაქტობრივად წაიყვანა აქციის ეს ნაწილი შესაძლო ძალადობრივ ქმედებისკენ. ჩვენ ნახეთ კიდევაც, რომ კანცელარიასთან, სადაც უფრო ნაკლებია ტერიტორია, პატარაა ტერიტორია ვიდრე რუსთაველზე და ამხელა რუსთაველზე წერ შეკრებილ ადამიანებს როცა მოუწოდებ, რომ გადავიდნენ უფრო ნაკლებ ტერიტორიაზე, რა თქმა უნდა, აქ რისკებს ზდი, რომ იქნება ფიზიკური კონტაქტი პოლიციასთან და იყო ასეთი მცდელობებიც ჩვენ ნახეთ გუშინ კანცელარიასთან. ამიტომ მნიშვნელოვანი ახლა, რომ ნიდერლანდების, დანიის და არ ვიცი სხვა ვინ არის დაფინანსებელი ამ NGO-ს და სხვა NGO-ების, რომელიც გუშინ ჩვენ სცენაზე ნახეთ, გაემიჯნონ. იმიტომ რომ მათი ფულით დაფინანსებული ორგანიზაციები გუშინ ერთი ულტიმატუმს უყენებდნენ საქართველოს პარლამენტს, ქართველი ხალხის წარმომადგენლობით ორგანოს და მეორე მცდელობა ჰქონდათ, რომ მშვიდობიანი აქცია გადაეზარდათ ისეთ აქციას, რომელიც გაცდენილი იქნებოდა მშვიდობიან ფარგლებს. მე ასეთი კითხვა უნდა დავუსვათ. წარმოიდგინეთ, საქართველოს სახელმწიფო აფინანსებდეს ან ნიდერლანდებში, ან დანიაში, ან ნებისმიერ სხვა ქვეყანაში ორგანიზაციას, რომელიც დადგება ან ნიდერლანდების, ან დანიის პარლამენტის წინ და ულტიმატუმებს წამოუყენებს პარლამენტს. და ამ ულტიმატუმების არ შესრულების შემდეგ წავა ფაქტობრივად განზრახ შესაძლო ძალადობაზე. ასე რომ აი ეს არის ზუსტად, რაზეც ჩვენ საუბრობთ. აი ზუსტად აი ას აჩვენებს, თუ რამდენად საჭირო არის, რომ ვიცოდეთ ზუსტად ვინ დგას ასეთი ორგანიზაციების დაფინანსების სახით. იმიტომ რომ ეს ერთის ხრი, ამას აქვს ორი ეფექტი. ერთი, რომ საზოგადოებას ეცოდინება ამ დროს კონკრეტულად ორგანიზაციებთან დაკავშირებით ვინ არიან, კონკრეტული ეს ორგანიზაციის, ამ ორგანიზაციის რამდენიმე დამფინანსებელი ვიცით, თუმცა იქ სხვა ორგანიზაციებიც იყვნენ, რომელსაც დამფინანსებელები არ ვიცით საერთოდ ვინ არის მათი დამფინანსებელი და ამიტომ საზოგადოებამ უნდა იცოდეს ეს ერთი. და მეორე, როდესაც დონორი
დონოს ეცოდინება, რომ მისი დაფინანსება არის გამჭვირვალე, ის, რა თქმა უნდა, მეტად პასუხისგებლიანი იქნება ამ დროს, რომ რას აკეთებს მისი დაფინანსებით მოქმედი ადამიანი. ჩვენ, როგორც ვიცით, დონორები, მაგალითად, როდესაც ხდება გარკვეული, თქვათ, კვლევების თუ პუბლიკაციების შექმნა NGO-ების მხრიდან, იქ მათი მოთხოვნა არის ხოლმე, რომ დატანილი იყოს წარწერად, რომ ისინი შინაარსზე არაგებენ პასუხს. აი, ყველა ქმედებასთან დაკავშირებით უნდა ვიცოდეთ მათი შეფასება და კონკრეტულად გუშინდელთან დაკავშირებით აი ამ საელჩოების თუ დონორების პოზიცია ემიჯნებიან თუ არა მათ მიერ დაფინანსებული NGO-ების მხრიდან პარლამენტის საქართველოს ხალხის წარმომადგენელთა ორგანოს წინააღმდეგ ულტიმატუმების დაყენებას, არა კრიტიკას, არა რჩევას, არამედ ულტიმატუმის დაყენებას და ამ ულტიმატუმის შეუსრულებლობის გამო ფაქტობრივად შესაძლო ძალადობისკენ მიყავთ აქ. უპირისხოლისა, ხო, რამდენიმე შრე აქ დავიწყე ბოლოს საკითხით და გუშინ პრემიერ-მინისტრს თქვა, რომ 30 წლის წინ რუსთაველზე, ან უფრო 80-იანი წლების ბოლოს, რუსთაველზე ქართველი ხალხი იკრიბებოდა იმისთვის, რომ მოეთხოვათ სუვერენიტეტი. და პარადოქსია, რომ ამ დღეებში ოპოზიცია და მისი NGO-ები კრებდნენ ხალხს იმისთვის, რომ მოეთხოვათ ნაკლები სუვერენიტეტი. აბსოლუტური პარადოქსია, მართლა გუშინ პრემიერი მედიასაც ჩაეკითხა თავისი ბრიფინგის დროს, როგორ შეიძლება საერთოდ პარადოქსია იმის დაშვება, რომ ადამიანები მიიყვანო იქამდე, რომ ათქმევინო, რომ მას უნდა ქონდეს რაც შეიძლება ნაკლები ინფორმაცია, რომ ბევრი ინფორმაცია მისთვის არის ცუდი და მავნებელი თითქოს. აი ამ პარადოქსამდე არის მისული NGO სექტორი და ამ პარადოქსამდე მიიყვანა აი ამ სიტუაციამ. რაც შეეხება საკითხს თუ თვითონ ამ კალონ პროექტთან დაკავშირებით, ჩვენ სხვა შორის საერთაშორისო გამოხმაურების მხრივ ნახეთ ერთი რამ, რომ პროპაგანდა, ეგრეთ წოდებული რუსული კანონისა, ჩაიშალა. არც ერთ ამ განცხადებებში და გამოხმაურებაში თქვენ ასეთ ტერმინოლოგიას, რომელიც სამწუხაროდ შარშან ერთ-ერთმა დიპლომატმა დაამკვიდრა, თუ როგორც გახსოვთ, არც ერთ გამოხმაურებაში ეს ტერმინოლოგია აღარ არის. ამიტომ ეს პროპაგანდა რუსული კანონი ჩაიშალა. ახლა ვართ მეორე სტადიაში, როდესაც ჩვენ გვაინტერესებს რაში არის კრიტიკა, შინაარსობრივი. პროცესი კანონის მიღებისა არის გრძელი, რამდენიმე კვირა დაჭირდება, მეორე მოსმენა, მესამე მოსმენა, ყველას აქვს საკმარისი დრო, რომ წარმოადგინოს საკუთარი არგუმენტები საკომიტეტო განხილვის დროს, ასევე პლენარულ სესიაზე. დღემდე ვერ მოვისმინეთ ვერაფერი, მათ შორის ვერც უცხოელებისგან მოვისმინეთ რაიმე არგუმენტი. ერთადერთი, რასაც ჩვენ ხედავთ, ეს არის დოგმატიზმი. ანუ როდესაც დოგმებით გველაპარაკებიან და რწმენის საკითხად აქცევენ, რომ რაღაცა ეწინააღმდეგება ევროპულ ღირებულებას თუ არ ეწინააღმდეგება. დოგმების და დოგმატური აზროვნების გამოვლენის ყველაზე იოლი საშუალება არის დასმა ერთი მარტივი კითხვისა: რატომ ეწინააღმდეგება ევროკავშირის ევროპის ღირებულებებს? რატომ? აი ამის იქით უკვე რომ აღარ არის პასუხები, ეს გვაჩვენებს, რომ ჩვენ სინამდვილეში არგუმენტი არ აქვს არავის და არის ჩვეულებრივი დოგმები და წმენის. ჩვენი ოპონენტები ამბობენ, რომ რატომ ასეთი რეესტრი შექმნა, რატომ მარგინალიზდება ამ საზოგადოების და სამოქალაქო სექტორის შესაძლებლობის ცვლილებების საგადასახადო კოდექსში დამატებული იყო მუხლი, რატომ ასე გამანებით? აი ეს არის ყველაზე დიდი მანიპულაცია, რასაც ზუსტად ეს NGO სექტორიდან ამბობენ და თქვენც ამიტომაც გახსოვთ, საგადასახადო კოდექსი საერთოდ არაფერ შუაში არ არის გამჭვირვალობასთან. როდესაც ისინი საუბრობენ მათ შორის, რომ თქვათ, საშემოსავლო გადასახადს, იქ არანაირი კავშირი ამას გამჭვირვალობასთან არ აქვს. ეს არის საბიუჯეტო, საფინანსო საკითხი, რომელიც დაცულია მათ შორის ყველა ქვეყანაში და საქართველოშიც საგადასახადო საიდუმლოებით და რომელზეც წვდომაც აქვს მხოლოდ რამდენიმე, ასე ვთქვათ, ინსტიტუციას თუ ადამიანს, რომელიც ვთქვათ საგადასახადო საკითხებში არის ჩართული ინსტიტუციებს. გამჭვირვალობა გულისხმობს არა საფინანსო ვალდებულებების გასტუმრებას, გამჭვირვალობა გულისხმობს საჯაროობას საზოგადოების მიმართ. საზოგადოებას საგადასახადო ინფორმაციაზე წნომა არ აქვს და ვერც ექნება. ამიტომ ესეც მანიპულაციაა, რომ რაღაც საგადასახადო კოდექსში უნდა შეიცვალოს. ჩვენ საუბრობთ გამჭვირვალობის საკითხზე და ბოლო-ბოლო მართლა რაზეა საუბარი, რომ
თან საერთო ჯამში ჩვენ რო უყურებთ, აი სამ პროტესტის ასე თქვა ბირთვი არის რამდენიმე ერთეული NGO, ხო, ნუ 10-20 NGO, რომელიც ამას სინამდვილეში რომელსაც ეს აწუხებს, იმიტომ რომ მათ აქვს თორე დასამალი ფინანსები და აი ამ 20 NGO-ს წელი ყოველწლიურ დეკლარაციას გადააყოლონ რამის ყველაფერი, ხო? არასერიოზულია უკვე ეს ჯელობა. ამიტომ კიდევ ერთხელ არგუმენტი წარმოადგინონ რა არის პრობლემა იმაში, რომ წელიწადში ერთხელ ისევე როგორც 5000 საჯარო მოხელი ავსებს დეკლარაციას, მაგალითად მეც ვავსებ ასეთ დეკლარაციას და არის საჯარო, რა არის პრობლემა, რომ ფინანსური დეკლარაციები შეავსონ ამ ორგანიზაციებმა და გახადონ საჯარო საზოგადო. ხო ამბობენ, რომ სიკეთისთვის აკეთებენ და აჩვენონ ეს სიკეთე, რატომ მალავენ და ახალ მალავენ, ესეი არ არის სიკეთე. თავარი არის გავაკეთოთ, თავარი ვეთ ხალხი არის ფართო ცნება და ხალხი არის მინიმუმ 3.7 მილიონი მოქალაქე, რომელიც საქართველოში ცხოვრობს და ასევე ჩვენი მოქალაქეები ქვეყნის გარეთ. ხალხი უფრო დიდი ცნება არის ვიდრე ცალკეული ჯგუფები. რაც შეეხება რასაკეთებს პარლამენტი და რა უნდა გააკეთოს, პარლამენტმა როგორც სწორედაც ხალხის წარმომადგენელმა ამ დიდი ჯგუფის უნდა გააკეთოს ის, რაც ქვეყნისთვის და ხალხისთვის არის კარგი. მასე თუ მიუყვებით ჩვენ ოპოზიციამ 2022 წელს შეძლო მათ შორის მოქალაქეების გარკვეული რაოდენობის მობილიზება იმისთვის, რომ მოეთხოვათ, რომ გაგვეშვა მოხალისე მებრძოლები უკრაინაში. უნდა გაგვეშვა? მათ მოახერხეს 2022 წელს მოახერხეს ხალხის მობილიზება რუსთაველზე, რომლებიც ითხოვდნენ, რომ სანქციები დაგვეწესებინა, რუსეთს უნდა დაგვეწესებინა. მათ მოახერხეს გარკვეული რაოდენობა ხალხის მობილიზება რუსთაველზე, რომლებიც ითხოვდნენ, რომ მიხეილ სააკაშვილი უნდა გაგვეთავისუფლებინა, უნდა გაგვეთავისუფლებინა. ეს ასე არ წყდება. ხალხი წვეთს უპირველეს ყოვლისა არჩევნებზე თავისი მანდატის მინიჭებით საკუთარი წარმომადგენლებისათვის. პარლამენტში წარმოდგენილი არის ყველა პოლიტიკური გემოვნება, ასე ვთქვათ, რაც საზოგადოებაში არის და პარლამენტი სწორედ არის ასახვა საზოგადოებისა თავისი, ასე ვთქვათ, ინტერესებით, ჯგუფებით, სიმცირით თუ სიდიდით. ამისი ასახვა არის საქართველოს პარლამენტში და ამიტომაც არის საქართველოს პარლამენტი ლეგიტიმირებული, რომ გამიიღოს სასახის გადაწყვეტილება. ამიტომ პარლამენტი მიიღებს იმ გადაწყვეტილებას, რაც საჭირო არის ხალხისთვის და ამ დღეებმა დაადასტურა კიდევ ერთხელ საჭიროება ამ კანონის, რომ იყოს გამჭვირვალე უცხოური დაფინანსება. კომედიანი ბიურო. ეს და მე ეს არის. მაშინ არ გიცხადე. მე არგუმენტები არ მოგოლეთ. ანუ რა როგორ იყო კითხვა, რა დოზით უნდა ითვალისწინებდეს ამ შეხება ამ იმ დოზით რა დოზითაც არის ეს კარგი ქართული ხალხისთვის. რაც არის ქართული ხალხისთვის კარგი, იმას გავითვალისწინებ, რაც არ არის კარგი ქართული ხალხისთვის, ის არ გავითვალისწინებ, იმას არ გავითვალისწინებ. როგორც არ გავითვალისწინებ დაჟინებული რეკომენდაცია, რომ მიხეილ სააკაშვილი გაგვეთავისუფლებინა, როგორც არ გავითვალისწინებ დაჟინებული რეკომენდაცია, რომ სანქციები დაგვეწესებინა, როგორც არ გავითვალისწინებ დაჟინებული რეკომენდაცია, რომ მებრძოლები გაგვეგზავნა უკრაინაში, არ გავითვალისწინებ. ეზერიც მოდიოდა უცხოელი პარტნიორებისგან და არ გავითვალისწინეთ, იმიტომ რომ ქართული ხალხის ინტერესების საწინააღმდეგო იყო. დღეს ალბათ ნახავდით თქვენ ისრაელის პრემიერ-მინისტრის განცხადებას, რომელიც ასევე მისი ერთ-ერთი ყველაზე დიდი მოკავშირე და მათ შორის მისი უსაფრთხოების ერთ-ერთი ყველაზე მთავარი გარანტორი არის ამერიკის შეერთებული შტატები. და მისი განცხადება დღეს ნახეთ, ხო, ჰქონდათ კონსულტაცია საკითხებთან დაკავშირებით, უსაფრთხოების საკითხებთან დაკავშირებით, მათ თქვა პირდაპირ, რომ ეს არის ჩვენი, რა თქმა უნდა, ჩვენი ყველაზე მნიშვნელოვანი პარტნიორი, მაგრამ ჩვენ მოქმედებთ ისრაელის ხალხის ინტერესებით.
ასე არის ყველა ქვეყანა. ამას ვითხოვდით 98 წელს, მე არ ვიცი თქვენ რა ასაკის იყავით მაშინ. მე პატარა ვიყავი და მოვესწარი და მახსოვს და 98 წელს ნოემბერში აქციები რო იმართებოდა პარლამენტის, მაშინ პარლამენტი არ იყო, მაგრამ ამ შენობის წინ იმ აქციებზე მე როგორც ბავშვი ნამყოფი ვარ და მახსოვს რა სიცხონა, სუვერენიტეტს ითხოვდნენ. და მართლაც პარადოქსია, რომ გავიდა 30 წელზე ცოტა მეტი და როგორ მოხდა, რომ ეხა ითხოვ, რომ ეხლა აჯერებენ საზოგადოების გარკვეულ ნაწილს, რომ სუვერენიტეტის დათმობა, მისი არ გაძლიერება არის თავარი, უნდა იყოს თავარი მიზანი. კიდევ ერთხელ, ქართველი ხალხის ინტერესია.